Ამ წლის 22 მარტს ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივით მთავრობამ დადგენილებაში ცვლილებები შეიტანა და 1 წლით გაუგრძელა სადაზღვევო კომპანიებს კონტრაქტები. ანუ რეალურად სრულად უნივერსალური ჯანდაცვის პაკეტი ვერ ამოქმედებდება მომავალი წლის ივლისამდე. ეს არის დაუშვებელი და მიუღებელი. მე მაქვს კონკრეტული შეკითხვები ბატონ სერგეენკოვსგან და მომავალი საჯარო განმარტებებს. მე ამოვწურე შიდა საშუალებები ამ საკითხის გარკვევის და ვერ მივიღე გარკვეული პასუხი. მივიღე გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენი შეთანხმებების საპირისპირო იყო და ამიტომ საჯაროდ გამოვაქვს ეს საკითხი. ეს არის ჩემი პირდაპირი მოვალეობა, როგორც ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილისა, ეს არის საპარლამენტო კონტროლი აღმასრულებელ ხელისუფლებაზე და ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლებაც და მოვალეობაც. ბატონო კობა ბრალს ვდებს ძალიან მძიმე დანაშაულში. კორუფციაში მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელის მიერ. მანამ უნდა დაადასტუროს დოკუმენტები წარმოადგინოს ან მოიხადოს საჯაროდ ბოდიში.